თქვენ თვითრო აფხაზეთთან დაკავშირებით გაქვთ ახალი ინიციატივა, რაზე არის საუბარი? როგორ შეიძლება თუ არა უსაფრთხოების საბჭო ვით დრო იყო დაანონსებული, რომ შეიძლება შეკრებილიყო, უნდა ველოდოთ თუ არა ხვალ საბჭოს ხომის გამართვას? ესე იგი, ჩვენი ყოფილი პრეზიდენტი სააკაშვილი გუში მე ვთქვი აფხაზთან მიმართებაში, რომ თქვი რომ ესე იგი მე მინდა მოსახლეობას განუმარტო. თქვენთვის არ ვაკეთებ ამ განმარტებას, ვაკეთებ და მასთავარია ახლა სააკაშვილისთვის. მოსახლეობას მინდა რომ აუხსნა. თუ რა ვიგულისხმე მე? გუში თქვი რომ ესე იგი აფხაზეთში როდესაც დაიწყო საუბარი იმის თაობაზე, რომ თითქოს აპირებდნენ ხელშეკრულების გაფორმებას რუსებთან, ეს ნიშნავდა პრაქტიკულად ანექსიას. მე ვთქვი რომ ეს არის დაუშვებელი, ეს არის შემაშფოთებელი. და ჩვენ ძალიან მკაცრი განცხადება და ძალიან მკაცრი შეფასება გავაკეთეთ ამის თაობაზე. იქ ჩემს მიერ ხსენებული, გამოყენებული, ეგრეთ წოდებული თვითგამორკვევის ტერმინი, რაც ვერ გაიგო ვითომ სააკაშვილმა, რომისგანაც მოდიოდა, ასე ვთქვათ, მთელი ის საშინელება, რაც ხდებოდა საქართველოში, რა თქმა უნდა, ეს არის ხელოვნურად, ასე ვთქვათ, გაშუქებული და სპეკულაციის საგანი მიეცა. მე კიდევ ერთხელ მინდა განაცხადო, რომ მე და მთელი ჩვენი გუნდი არ მივიღებთ არცერთ სიტყვას ადამიანისგან, რომელიც იყო ფუძემდებელი ადამიანების წამების, გაუპატიურების, გატაცების, მკვლელობების და მთელი საშინელი დანაშაულური სისტემის, რომელიც მთავარი შემოქმედი იყო სააკაშვილი და რომელიც დღეს არის ბრალდებული ძალიან ძიმე დანაშაულებში. მე რა თქმა უნდა არ გავაკეთებ არავითარ კომენტარს. ჩემი საზრუნავი არის ეს ხალხი და ეს პროექტები, რომელზეც მე ვისაუბრე. ამაზე უნდა ვიფიქროთ ჩვენ. ბატონო? 25 თვითგამორკვევა არ მიგულისხმიან. მე ვთქვი რომ ესე იგი ეგრეთ წოდებული თვითგამორკვევა, მე მინდა მოუწოდა ყველას ოპონენტებს, რომ კარგად გაარკვიონ. თვითგამორკვევა არის ჩვენი ქვეყნის ფარგლებში. ეს გულისხმობს იმას, რომ აფხაზებს ჰქონდათ ყოველთვის ავტონომია და ჩვენ თავაზობთ ავტონომიას. ყველამ გამგებმა კარგად გაიგო ჩემი ნათქვამი. და პროვოკატორმა და ავანტიურისტმა, რომელმაც დაუკარგინა კოდორი, უამრავი ტერიტორიები, რომელიც გაუაზრებელი პოლიტიკის შედეგი იყო 48 წლის ომი და რომელმაც განაპირობა სამაჩაბოს და აფხაზეთის აღიარება რუსეთის ხელისუფლების მიერ, აი სწორედ ეს არის სააკაშვილი. და ჩვენ საუბედუროთ. გვიწევს სააკაშვილის დანატოვარი ძალიან მძიმე მემკვიდრეობის გამოსწორება. მის მიერ დაშვებული უმძიმესი შეზნომების გამოსწორება. სწორედ მისი გაუაზრებელი პოლიტიკის შედეგი არის, რომ დღეს ჩვენი ტერიტორიის 20% არის ოკუპირებული, არის ნაღიარება, ასე ვთქვათ, რუსეთის მხრიდან. და სხვა შორის, ჩვენი მთავრობის დამსახურება არის, რომ ორმა სახელმწიფომ უკან წაიღო აღიარება, მაშინ როცა სააკაშვილის დროს ხუთმა აღიარა. და ჩვენი მთავრობის სწორი მუშაობის შედეგი არის, რომ ორმა სახელმწიფომ უკან წაიღო ეს აღიარება. დღეს გამოდის კაცი, რომელიც არის ავანტიურისტი და რომელიც არაფერი არ გაუგეთ, დაანგრია რეოდ ქვეყანა.